გჯულის მუსნი ვარ და ხარისხით ვარ ჩეული. ცხოვრებაში მიზანი მაქვს ვიყო გამორჩეული. აუ, ეს Snoop Dogg-ი გააჩუმეთ ვინმე. ტვინი მეთქინა. ერთი როდის დაიწყება სკოლა, რომ მიუჯდეს ისევ წიგნებს. დავალებებიდან არ უნდა ავაწევინო თავი ამას. ვაიმე, თავზე გამახსენდა. მიდი გეხვეწები ციტრამონი მომიტანე, ანასტასია, რა მისკდება თავი დღეს. მოგიტან ხო? რამე გამაჩუმებელი არ გვაქვს, ამას რომ დავალევინოთ? აუ, შენ რა გინდა? ბავშვებმა კი დაალაიქე ვიდეო, თუ გიყვარს დედა. გამოიწერე არხი, თუ გიყვარს მამა. გააზიარე, თუ გიყვარს ღმერთი. თუ სამივე გიყვარს, შეასრულე სამივე. კლიპი უნდა გადავიღოთ და მე მითხრეს, რომ რეპერი იყავიო. ვაიმე, ისევ სოფელში რაც კი ბავშვობაში კონცერტები გავიკეთებია ხოლმე, სულ წამყვანი მომღერალი ვიყავი ყველგან. ჩემ კვალზეა წამოსული ეს. ხო და ეკვალი იქ ოთახში მიდის და გაყევით, შევწუხდი. ასე ერთად მიწავალთ, იქ უნდა ვნახო და მოვალ ცოტა ხანში. ანასტასია, ზერატოსები გვიყიდე რა კლიპისთვის გვინდა ბავშვებს. შეხედი, არც კი შემომხედა. გაანებეო მარიკო თავი და მოისვენე შენც. ან კიდე რა კლიპები აგიტყდა კაცო, ამხელა ბიჭი ხარ უკვე. ო. აუ, რატომ მიშლი? თუ გინდა შენც გადაგიღებთ კლიპში. ხო, ეხლა ამოვედი სახლში, გამოვიცვლი და გადი მოგირეკავ. რა ხდება აქ? ვასო, ეგ განათლება დააყენე ეგრე. ვერ ხედავ კაცო გადაღებები რომ მიმდინარეობს. გამოიწი და შედი შენ ოთახში მიდი. ო მარიკო, აბა, აბა ასე რომ დავდგე.